უყურეთ სამყაროს უცხო თვალი, ხელში აიღეთ კალამი და შემდეგ ყველაფერი თავისით მოვა. Სწორედ ასე მოიხსნენ ის ახალგაზრდები, რომლებმაც საკუთარი ემოციები, შეხედულებები და გრძნობები ფურცელზე გადმოიტანეს. მართალია, მათ საზოგადოების მცირე ნაწილი იცნობს, მაგრამ მაინც ისინი საქართველოს ახალბედა მწერლებად ითვლებიან. 20 წლის რუსა სეზიაშვილმა 3 წელიწადია რაც წერა დაიწყო. მისი ოცნება ძალიან მრავლისმომცველია, სურს მოგზაურობა ყველგან, სადაც ადამიანს ჯერ ფეხიც კი არ დაუდგამს, ასევე სურს ინტელექტის გაღრმავება. როცა ჩემს თვალებში შენი მოშინაურებული სამხრეთის ჩიტები ფრთხიალებენ, ხოლო მზე შენი ხერების მოძრაობის მიხედვით ამოძიზე ჩადის. Როცა განთიადამდე რამდენიმე წუთით ადრე ვარსკვლები ჩემი და შენი სიზრების სიმშვიდეს ბალახში ხეებს და ბალახებს ურიგებენ. ყველაფერს თვითონ მოგიყვებიან. მაგრამ მხოლოდ გეტყვი, რომ ყველა ქალის ისტორია იწყება ამით. Мамау ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, ცათა მიღმა, წყალთაშინა და მიწასა ზედა, რომელმაც შენი კეთილი ნებით, კეთილშობილ მტვერლს ჩაგბერეს სული, სურვილი, სიცოცხლე და სიყვარული, და რომელმაც ერთმანეთის სულის, სურვილის, სიცოცხლის და სიყვარულისთვის, ერთმანეთის მიზეზის და შედეგისათვის, ერთმანეთის ღალატისთვის დაგვიწესე დასაწყისი და დასასრული. Мамау ჩვენო, ზედ მიწევნით შენი ნებისა თვალების ფერია, ჩემი სიყვარული. ჩემ ნაწერს კი რო ვკითხულობ, ფიქრობ მკითხველზე, რომელიც ზუსტად იცი რომ ვერ გაიგებს, იმიტომ რომ ჩემია და სხვებისთვის არ წერ პრინციპში, მაგრამ წერის დროს ვცდილობ მობილიზებული ვიყო და მთელი ყურადღება გადავიტანო ფურცელსა და კალამზე, რომ არ გამეფანტოს ყურადღება. მარტოობა სიცივეში მიყვარს, ნაყინიც, მაშჯოლებს და თვალებს ვახამხამებ. სინაზე ჟავე მიყვარს, როგორც დაჭკლეტილი ჟოლო და ყვითელი წვიმა. სარკეევიანი ხოლგამინ და დაკაცვისას ჩემი წვიმისაგან გადარჩენილი სახე რომ დავინახო. სიზმრების ჯერა, მაგრამ არ ნახულობ. ველოდები თეთრ ცაზე ყვითელ მზეს, ამიტომ სახლში მუდამ მაქვს გვირელები, რომლებსაც რძეში ვაწყობ, უფრო რომ გაფიქრდნენ. უძირო ფეხსაცმელებს ვისვამ, სიტყვა შინ დედას და ლიმნის ტორც მახსენებს. თაში მიმღერება და ვჩუმდები, დათვა, ფიქრი მავიწყდება და ველოდები. ძირითადად წერ თავისუფლებაზე და მგონია, რომ ყველა მწერალი და პოეტი თავისუფლებას ისმის თავის ნაწარმოებს და ჩემს ოცნებაზე. ჩემთვის თავისუფლება იცი რა, მგონია, რომ თუ ადამიანი მოდის დედამიწაზე და ცხოვრობს, ის ვერასოდეს ვერ იქნება თავისუფალი. ზუსტად იგივე, როცა საავადო დალი თქვა, სრულყოფილების გეშინიათ ის თქვენ არასდროს არ გემუქრებათ და დაახლოებით ასეთი მნიშვნელობა არის თავისუფლება. Ანუ მიუღწევადია. მარიმანამდე 19 წლის არის, წერს ბავშვობიდან. მის ნაწერებში ძირითადად საზოგადოების შეცდომებია ისახება, რომლებიც როგორც ჩანს მარის ძალიან აწუხებს. ოცნება არ აქვს, უბრალოდ სურს შეინარჩუნოს ის, რაც გააჩნია. 2010 წელი, მე ვაფურთხებ თქვენს რწმენას და იდეალებს, მე მძულს თქვენი ტკბილი ახალი სიტყვა ხელოვნებაზე. მე არ მინდა გავიგო თქვენი ფერების უაზრო მოსაწყენი შეხამსება, რომელსაც თქვენ გვაწოდებთ როგორც სრულფასოვან თავისუფლებას. ოქტომბერი 2010 წელი, მე ვქმნი ჩემს ეპოქას და ვმალავ მასში ჩემს სულამაძრობელ ტკივილს, მე ვმალავ მასში ჩემს ოცნებას, ჩემს წუხილებს, მე ვმალავ იმას, რაც ამომწვარია ჩემს გულში და თქვენს გულებზე. 2010 წელი, ღამე, მე მესმის რითმი, მე მესმის მოვლენა, გრძნობ, როგორ უტევს და იცვლება მოულოდნელად. ჩემი რწმენა ცხოვრებაზე, კაცრი, სასტიკი და უხეშია. ჩემს ეგოს მწვანე თვალები აქვს, წითელი ტუჩები, შავი თმები და თეთრი კანი. თქვენ გსურთ ხელოვნება, რათა დაგიკრონ ტაში. მე კი უბრალოდ მყოფნის გრძნობა და ორი ადამიანი. მე მყოფნის წყალი და სიცივე. მე მყოფნის გრძნობის ფრთები, რომელსაც მჩუქნიან მეგობრები. მე არ მაქვს ამორჩეული რაც კონკრეტული თემატიკა, როდესაც წერ, ანუ წერ ემოციებზე, რომლებიც მე მაწუხებენ და ეს სხვადასხვა ემოციები არის. შეიძლება ეს იყოს სიძულვილი, შეიძლება იყოს სიყვარული, შეიძლება მონატრება იყოს უბრალოდ წუხილი. რაც პროტესტიც შეიძლება იყოს ერთგვარი ხალხის მიმართ. კატო 24 წლის არის. ბავშვობაში დღიურებს წერდა, რომლის წაკითხვის შემდეგაც ოჯახის წევრებმა ლექსის დაწერა ურჩიეს. მანაც ცადა, დღეს კი ის საკუთარი ლექსების მეორე წიგნს უშვებს, სახელად კატო. დავაწყებ წევრებას, უკატოებ ჩაძინებებს.
დაგასას თვალს გაახელთ, თმა ჩამოშლის, გაღიმებულს. მეგარი ახავ შევეხედე ფიქრიდანაც გაგიქცევი. ვიცი რომ ცხოვრებაში სწორგზაზეც კი წამექცევი, მაგრამ რა უქნა შემიყვარდი, საგიეთებ მომეულინე, ყველაფერი დამავიწყე უბრძოლოც და მომერიე. ჩემი თავი შემიბრალა, თუმცა ამით მოვიწყინე მოგონებებს გადავხედი, არა რითვე მოგიცილე. ჩახურთული აზრები გაქვს დახან-დახან, ესეც მხიბლავს. ცოტა ხანში კიდევ დავწერ ჩაივლა ჩემს თეთრ ჭიქას. დავივიწყოთ მიტევებას, მიგატოვებ ჩაძინებულს. დარბესას თვალს გაახელ, თმა ჩამოშლის, გაღიმებულს. დავინახავ მოყვარები წელს მოგი, ან გაციებულს. ქვეყნეში ჭორებს მოგიყვები, მოგიყვები ჩაფიქრებულს. აი ასე მოიქცევი ხომნატრებით სითბოს, ბავშვებს, ვეღარ უნდა კოცნის გამო სახლამდე რომ მოისპარკოს. მართალია, ამ ახალგაზრდებს ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ცხოვრება, ოცნებები და მიზნები აქვთ, მაგრამ ერთი მაინც აერთიანებთ. სწრაფო თავისუფლებისაკენ და უნარი, წერის უნარი, რომლის მეშვეობითაც შეუძლიათ დატოვონ ისეთი რამ, რასაც თავად დროც ვერაფერს დააკლებს. სწორედ ამიტომ, ყველა მიცოდეთ, რომ გონება ბოლოში ლპება, ასე რომ წერეთ, წერეთ მანამ ხელები ფეთქავს.